ქვეყანაში ინფექციის პანდემიის გავრცელება ექვემდებარება კონტროლს. ქვეყანაში კორონავირუსის პანდემიის მაჩვენებელი რიგი შეზღუდვების მოხსნის საფუძველი ხდება მთავრობის გადაწყვეტილებით 29 მაისიდან ყველა სახის მუნიციპალური ტრანსპორტის მოძრაობა აღდგება. ამის შესახებ საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა განაცხადა გიორგი გახარიას განმარტებით. მგზავრობის დროს აუცილებელი იქნება პირბადის ტარება და ამას შესაბამისი სამსახურები გააკონტროლებენ. მიუხედავად იმისა, რომ ვირუსი ჯერ არ დაგვიმარცხებია, მიუხედავად იმისა, რომ ვირუსი დღეს რჩება ჩვენთან ერთად და ჩვენ აუცილებლად უნდა დავიცვათ უსაფრთხოების ელემენტარული ნორმები, როგორიც არის პირბადე, როგორიც არის სოციალური დისტანცია, როგორიც არის ჰიგიენის ელემენტარული წესები, მიუხედავად ამ ყველაფრისა და ჩვენი მოქალაქეების პირველ რიგში მათი ეკონომიკური და სოციალური ინტერესების გათვალისწინებით, ჩვენ დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება შემდგომი შემსუბუქებების დაწესების თაობაზე. კონკრეტულად, 29 მაისიდან გაიხსნება ყველა სახის მუნიციპალური ტრანსპორტი, მათ შორის მეტრო, და ეს მოხდება მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტული წესების დაცვით. ეს გახლავთ აუცილებელი პირბადის ტარებაა. ამაზე პასუხისმგებელი იქნებიან მუნიციპალური ტრანსპორტის ხელმძღვანელი ორგანიზაციები ან კერძო ტრანსპორტის მფლობელები. მთავრობის გადაწყვეტილებით 1 ივნისიდან გაიხსნება ყველა სახის ბაზრობები, მათ შორის მოლები, ღია და დახურული მაღაზიები, ასევე ღია ტიპის რესტორნები. უკვე 8 ივნისიდან კი მოქალაქეებს დახურულ რესტორნებში სტუმრობაც შეეძლებათ. მომავალი კვირიდან იხსნება სასტუმროებიც. 8 ივნისიდან აღდგება საქალაქთაშორისო გადაადგილებაც. ორშაბათიდან 1 ივნისიდან გაიხსნება და მუშაობა შეძლებს ყველა სახის ღია მაღაზია, მათ შორის მოლებიც, ღია და დახურული ყველა სახის ბაზრობები და ღია სივრცის მქონე რესტორნები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რესტორნები მხოლოდ ღია სივრცეში. ეს მოხდება 1 ივნისიდან ორშაბათიდან. 8 ივნისიდან შემდგომი ორშაბათიდან გაიხსნება ყველა სახის მომსახურეობა რესტორნებში. შესაბამისად, ეს ნიშნავს იმას, რომ რესტორნებს სრულად შეეძლებათ ამ იმოქმედონ, იმუშაონ. 8 ივნისიდან გაიხსნება ასევე სასტუმროები, მხოლოდ ის სასტუმროები კონკრეტულად, რომელთა გავლილი ექნებათ ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი უწყებების შემოწმება და ექნებათ ამაზე კონკრეტული სახის ნებართვა და საქალაქთაშორისო ტრანსპორტიც. მთავრობის ანტიკრიზისული გეგმით 15 ივნისიდან ადგილობრივი ტურიზმის სერვისები გაიხსნება, ხოლო 1 ივლისიდან საქართველო უცხოელ ტურისტებს მიიღებს. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში ორთვიანი საგანგებო მდგომარეობა დასრულებულია და შეზღუდვებიც ეტაპობრივად იხსნება, პრემიერ-მინისტრი მოქალაქეებს სიფრთხილისკენ მოუწოდებს. გიორგი გახარიას განმარტებით, ქვეყანას კორონავირუსის პანდემიასთან ბრძოლა ჯერ არ დაუმთავრებია, ამიტომ აუცილებელია წესების და რეკომენდაციების დაცვა, რათა თავიდან იქნას აცილებული დაავადების გავრცელების რისკი.